რატომ იზრდება ოქროს და ვერცხლის ფასი, გააგრძელებენ თუ არა მათი ფასის ზრდას და დააგვიანეთ თუ არა შენ მათში ინვესტიცია. მეგობრებო, ოქროზე და ვერცხლზე შემიძლია ძალიან დიდხანს ვისაუბრო, შემიძლია ძალიან დიდი დისკუსიები გავამართო, იმიტომ რომ მათზე ძალიან ბევრს ვკითხულობ, ძალიან ბევრ რისერჩს ვაკეთებ, მაგრამ ამ ყველაფრით თავს არ მოგაწყენთ, რაც მე მგონია რომ არის აუცილებელი რომ თქვენი იცოდეთ ხოლმე მათზე ვისაუბრებ და სანამ გადავარ ამ ყველაფერზე მეგობრებო და განვიხილავთ ამ ყველაფერს, მინდა რომ ერთი რაღაცა დავაზუსტო თქვენთან და მინდა რომ ეს დაიმახსოვროთ ყველამ ძალიან კარგად. ვერანაირი ვალუტა, ვერანაირი ბიტკოინი, ვერანაირი ეთერიუმი, ვერანაირი კრიპტო, ვერანაირი დოლარი და ევრო, ან ვერანაირი დიგიტალური ვალუტა ვერ ჩაანაცვლებს ოქროს, იმიტომ რომ gold is king of money, money of kings. და ეს იყო მეგობრებო, ისტორიაშიც ეს არის ეხლაც და ეს იქნება მომავალშიც. Those who owns the gold will make the rules. და ზუსტად იგივე ხდება ეხლაც მეგობრებო, რო შევხედოთ რას აკეთებენ სახელმწიფოები, რო შევხედოთ რას აკეთებენ დიდი ინვესტორები, რო შევხედოთ რას აკეთებენ ბანკები, ყველა ყიდულობს ოქროს, იმიტომ რომ თუ მოხდა უბედურება, თუ მოხდა მესამე მსოფლიო ომი, თუ ჩამოიშალა ეკონომიკები და ამ შემდეგ რის ზღვარპირასაც ვდგავართ, რაც შეიძლება დღეს და ხვალ მოხდეს, მაგ შემთხვევაში მხოლოდ ის განაგებს მომავალში მსოფლიოს, ვისაც ექნება ყველაზე მეტი ოქრო. ოქროს ისტორიაზე ძალიან ბევრს არ ვილაპარაკებ მეგობრებო, მაგრამ რო განვიხილოთ თუ რატომ არის ოქრო ესეთი ღირებული. ოქრო არის ღირებული, იმიტომ რომ მას აქვს ჯერ ერთი ძალიან დიდი ისტორია და მინდა რომ ახლა უცბად ოქრო და ბიტკოინის შედარება გავაკეთო, რაც ძალიან მწვენია, როცა ბიტკოინს და ოქროს შედარებას ვაკეთებ ხოლმე ძალიან მწვენია, ალბათ ეს ვინც ამ ვიდეოს უყურებს და ოქროს ძალიან იცის რა არის ოქრო და ოქროს ისტორია, ისიც მიხვდება თუ რატომ, მაგრამ უცბად გავაკეთებ ამ შედარებას, იმიტომ რომ ბევრი აკეთებს ბიტკოინის და ოქროს შედარებას. ამობენ რომ ორივე store of value არის, ორივე ლიმიტირებული არის და ერთმანეთს ადარებენ, ამობენ რომ ბიტკოინი არის დიგიტალური ოქრო, რაც არის უდიდესი და კიდევ ერთხელ უდიდესი სისულელი. რატომ? პირველ რიგში ოქროს აქვს ძალიან დიდი ისტორია, ოქრო არის ლიმიტირებული, ოქროს ჩვენ გამოვიყენებთ, ოქროს ვიყენებთ, ელექტრობაში იყენება, ვიკეთებთ, ესე ვთქვათ, სამაჯურებს, სამკაულებს, ხარკს ვიღდიდით ადრე იყო ჩვენი ვალუტა და რატომ არის ის ღირებული? იმიტომ რომ პირველ რიგში რა თქმა უნდა ჯერ ჩვენ ვაძლევთ ღირებულებას და შემდეგ ის არის ლიმიტირებული, რასაც ბუნება გაძლევს, ეგ არის და მორჩა და რა თქმა უნდა მას აქვს ძალიან დიდი ისტორია, ხო, რასაც ბიტკოინზე ვერ ვიტყვით. ოქრომ ძალიან ბევრი კრიზისი გამოიარა, ძალიან ბევრი ომი გამოიარა, ყველაფერი გამოიარა, მაგრამ ის დღესაც არსებობს და დღესაც ესე ვთქვათ დიდი ღირებულების არის, ხო? რო შევხედოთ ახლა ბანკებს, სახელმწიფოებს სულ ოქროს ყიდულობენ, ხო, იმიტომ რომ ისინი ელოდებიან კრიზისს და მათ უნდათ რომ თავი დაიცვან კრიზისისგან. ოქრო არის მათთვის, ესე ვთქვათ, რეზერვები. საქართველოს იყიდა სხვათა შორის ძალიან ბევრი ოქრო. წინა წელსაც გავაკეთე ვიდეო რომ 2024 წლის ბოლო კვარტალს პოლონეთმა და ჩეხეთმა იყიდეს ძალიან ბევრი ოქრო და კიდევ სხვადასხვა სახელმწიფოებმა. მოკლედ ამას რომ დავანებოთ თავი და გადავიდეთ ისევ ბიტკოინის და ოქროს შედარებისთვის, ჯერ ბიტკოინ ფანატიკოსები ვერ ჩამოყალიბდნენ ჯერ კიდევ თუ ბიტკოინი რა არის. სანამ გავაგრძელებდი ამას, მინდა გითხრათ რომ ბიტკოინი ჩემთვის არის მხოლოდ სასპეკულანტო ასეთი, რომელშიც ვაკეთებ ინვესტიციას იმ მიზნით, რომ გავაკეთო ფული და არა იმ მიზნით, რომ ჩემი შვილიშვილებს და შვილთაშვილებს ნაყინი უყიდო 0.0001 ბიტკოინით. ეს დავაზუსტოთ. შემდეგ ბიტკოინ ფანატიკოსები ვერ ჩამოყალიბდნენ რა არის ბიტკოინი. ზოგისთვის ბიტკოინი არის დოლარის ჩამონაცვლებელი, ზოგისთვის არის ახალი ვალუტა, ზოგისთვის არის store of value, ზოგისთვის არის დიგიტალური ოქრო და ზოგისთვის არის AI-ის რობოტები რო გაკეთდება და AI რობოტები რო იმუშავებენ ჩვენთვის და ჩაგვანაცლებენ ჩვენ რომ დამსაქმებელმა რობოტებს გადაუხადონ ბიტკოინით, იმიტომ რომ მათ ხო ქეში არ ჭირდებათ. ვერ ჩამოყალიბდნენ ჯერ ბიტკოინ ფანატიკოსები თუ რა არის ბიტკოინი, იმიტომ რომ რო გადავხედოთ ისტორიას, ჯერ ის იყო ბიტკოინი, მერე ის იყო და ბოლოს ვერ ჩამოყალიბდნენ. ერთადერთი კავშირი არა, ერთადერთი რაც შეგვიძლია ვთქვათ რომ ბიტკოინს და ოქროსაც აქვს, ეს არის ლიმიტირება. მაგრამ არ დაგვაუწყდეს ის რომ ოქრო არის ის, რასაც ბუნება გაძლევს,
ბიტკოინი არის ის, რაც ადამიანმა შექმნა. ის, რაც ადამიანმა შექმნა, შენ შეგიძლია კიდევ შექმნა. ეხლა ვერავინ ვერ დაიმტკიცებს იმას, რომ იმ ადამიანმა ვინ შექმნა ბიტკოინი, არ შეუძლია რომ კიდე ზუსტად იგივე ყველანაირად, ანუ ყველანაირთვისებით იგივე რაღაცა შექმნას, რაც ბიტკოინი არის. ანუ ყველანაირად იგივე, ანუ ვერავინ ვერ დაიმტკიცებს. ხო, ანუ შეიძლება, იმიტომ რომ ადამიანმა შექმნა, რაც ადამიანმა შექმნა, შეუძლია კიდევ რამოდენიმეჯერ შექმნას და სხვასაც შეუძლია შექმნას, ხო, მაგრამ ოქროს ვერავინ ვერ შექმნის ბუნებრივად. მომავალში შეიძლება ესე განვითარდეთ, რომ ეგეც შეგვეძლოს, მაგრამ ანუ ჯერ რა თქმა უნდა, ლოგიკასთან ეგ ჯერ ახლოსაც არ არის, ხო? კიდევ მინდა ვთქვა ბიტკოინზე ის, რომ ბიტკოინი ადრე თუ გვიან გაქრება. ადრე თუ გვიან აღარი არსებობს. იქნება ეს 1 წელში, 10 წელში, 100 წელში, 2000 წელში, ბიტკოინი აღარ იქნება, მაგრამ 2000 წელში ოქრო ისევ იარსებებს, იმიტომ რომ ეხლა ნახეთ. ოქრო, თქვათ რომ შენ გაქვს ოქრო, ხო და შენ დამარხე ის, რა ვიცი, 1000 მეტრზე ქვემოთ. თუ ვიღაცამ მომავალში ისევ იპოვა ის ოქრო შემთხვევით, ის შეუძლია ასე ვთქვათ, გადაადნოს და ის ზუსტად იგივე რაოდენობის ოქრო იქნება, რაც შენ იქ დამარხე, ხო? მაგრამ ბიტკოინის შემთხვევაში შენ თუ ადრესი შეგეშალა, რაც ძალიან ხშირად ხდება, ხო? ძალიან ბევრ შეეშალა ადრესი, ძალიან ბევრმა კი დაკარგა, ძალიან ბევრმა სხვაგან გადარიცხა, სულ დაკარგა, ანუ ბევრი რაღაცები. და ანუ კი 21 მილიონი ბიტკოინი არსებობს, მაგრამ იქიდან რამდენი არის დაკარგული და თუ მართლა მოხდა ის, რასაც ბიტკოინ ფანატიკოსები გვეუბნებიან და ის საგადასახადო სისტემა მოხდა, ჰეკინგის დროს, ესე ვთქვათ, ადრესის შეცდომის დროს და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, ის ბიტკოინი იკარგება და რა თქმა უნდა, მას უკან ვეღარ მოიპოვებ, ხო, იმიტომ რომ ის დაკარგული არის. რაც ანუ ქეშშეც ვერ იტყვის ამას, ხო? იმიტომ რომ სადმე შემთხვევით თუ გადარიცხე შეგიძლია ბანკს მიმართო და ისევ დაგიბრუნებიან, ხო? ამიტომ ბიტკოინს და ოქროს ერთმანეთს გთხოვთ, ნუ ღარ შევადარებთ, იმიტომ რომ შენ თუ ეს ყველაფერი ერთმანეთს შეადარებ, ძალიან დიდ შეცდომას დავუშვებ ინვესტიციაში და ძალიან შორს ხარ შენ ინვესტიციისგან და სავარაუდოდ შენ მიეკუთვნები ფანატიკოს, ანუ ბიტკოინ ფანატიკოს, რაც რა თქმა უნდა შენ ინვესტიციებში ფულს ვერ გაგაკეთები, ნებს ეს დაიმახსოვრე კარგად. მაგრამ ეხლა რატომ იხსნება, რატომ იზრდება ოქრო და ვერცხლის ფასი? როგორც გითხარით, ოქროს ძალიან ბევრი შემიძლია ვისაუბრო, მაგრამ ძალიან დიდი ისტორია აქვს, მაგრამ შევეხები არც თუ ისე შორ ისტორიას, რომელიც იყო 1971 წელს, სადაც ჩვენ გვქონდა ოქროს სტანდარტი, რაც ნიშნავს ეს ნიშნავს იმას, რომ ყოველ დაბეჭდილ ოქროზე, ყოველ დაბეჭდილ დოლარზე იყო ოქრო მიბმული, მაგრამ ეს ოქროს სტანდარტი გაუქმეს, იმიტომ რომ იყო ძალიან ბევრი პრობლემები და სხვათა შორის მე ამ ოქროს სტანდარტის გაუქმებას მივესალმები. შეიძლება ბევრს გაუკვირდეს, რატომ მივესალმები. მაგრამ მე მივესალმები, იმიტომ რომ ჩემი აზრით ეს რომ არ ყოფილიყო, ეკონომიკა ვერ წავიდოდა წინ, კაცობრიობა ვერ წავიდოდა წინ, ესეთი მრავალფეროვნება არ გვექნებოდა ტექნოლოგიაში, ფინანსურად, ეკონომიკურად და ასე შემდეგ. წარმოვიდგინოთ, ახლა ძალიან ბევრი ამბობს, ხოლმე, ანუ კაი, რა თქმა უნდა, რაღაცა ნაწილით პრობლემა შეექმნა ამერიკას, რომ ესე ვთქვათ, ომის დაფინანსება უნდათ ვიეტნამში. ნუ რაღაც ნაწილად, ანუ ამას ვერ უარყოფთ, რა ეგ იყო. მაგრამ ბევრი ადარებს ხოლმე რომ აი მაშინ ერთ ადამიანი რო იმუშავებდა ოჯახს არჩენდა. ოკეი, სინამდვილე მართალია. მაგრამ დღესდღეობით და მოგვიანებით დღესდღეობით ევროპაში ორმა კაცმა უნდა იმუშაოს რომ ოჯახი არჩინოს, სახლი ქონდეს, ის. მაგრამ ყველას გვავიწყდება რომ შენ რომ აქ მუშაობ, ანუ ცოლი და ქმარი თუ მუშაობთ ევროპაში არა მარტო მუშაობთ, არამედ სახლი გაქვს, ორი მანქანა გაქვს, iPhone-ი გაქვს, iPod-ი გაქვს, ორი ტელეფონი, ორი კომპიუტერი გაქვს, ორჯერ მიდიხარ დასვენებ და ასე შემდეგ. როგორ შეგიძლია თქვა, რომ ადრე უფრო კარგად ცხოვრობდა კაცობრიობა, ვიდრე დღეს, ხო? ერთ-ერთი კიდევ უდიდესი სისულელი. ასევე კიდევ რატომ მივესალმები მე, ანუ ძალიან ბევრი რაღაც შემიძლია თქვა ამაზე, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან ადვილი მაგალითს მოგიყვანთ, რომ ძალიან ადვილად მიხვდეთ და ეს პრობლემაც იდგა ამერიკის წინ. და ეს პრობლემა არის მაგალითად რომ ავიღოთ ჩვენ როგორც ქართველი ყიდი ყურძენს, ხო? ძალიან ბევრი ყურძენი გვაქვს, ყიდი ყურძენს ამერიკაში, ხო? საქართველოში რა თქმა უნდა გვაქვს ლარი. შენ ვისაც უხდი, ვინც ესე ვთქვათ,
ყურძენს კრიფავს, შემდეგ ტრანსპორტირებას აკეთებს ამერიკაში და შემდეგ ყველას უხდი ლარში, ხო? მაგრამ შენ იქ ყურძენს ყიდი დოლარში, იმიტომ რომ ამერიკა გაძლევს შენ დოლარს. მაგრამ შენ ამ დოლარით ვერაფერს ვერ აკეთებს საქართველოში, ხო? მაგრამ რა შეგიძლია გააკეთო, შენ შეგიძლია ის დოლარი გადაცვალო ოქროში, იმიტომ რომ ეს იყო შეთანხმება gold standard-ში, ხო? წარმოიდგინე ახლა შენ რომ შენ მოგცეს დოლარი და ეს დოლარი არის დაცული ოქროთი. მაგრამ შენ ამ დოლარს ვერ იყენებ შენ ქვეყანაში, ხო? იმიტომ რომ გაქვს ლარი. რა საკეთებ შენ მიდიხარ და ეუბნები რომ დოლარს გაძლევ მე შენ უკან, შენთვის დაიტოვე მომეცემე ოქრო. და ნახე ახლა რა ხდება, ამერიკას რჩება ის დოლარი, რომელიც აღარ არის დაცული ოქროთი, იმიტომ რომ ოქრო მოგცა შენ და მას აქვს დამატებით დოლარი. და ეს როცა აკეთებს ბევრი ადამიანი და ბევრი სახელმწიფო, ეს არ არის პატარა თანხები, ხო? როცა ომი დაიწყო ვიეტნამთან, სახელმწიფოებმა გააკეთეს საფრანგეთმა საერთოდ გემები დააყენა, საომარი გემები დააყენა, ჩემი ოქრო მომეც თუ კან და ანუ პრობლემები შეექმნა ხო ამერიკას, იმიტომ რომ ამერიკა დადგა იმ საფრთხის წინაშე, რომ მქონდა ძალიან დიდი რაოდენობის ქეში, რომელიც აღარ იყო დაცული ოქროთი, ხო? მაგრამ მათ შემდეგ ჩამოშორდნენ და ესე ვთქვათ შეუთანხმდნენ სხვადასხვა ქვეყნებს იმისთვის რომ ესე ვთქვათ თავიანთი ნავთობი გაეყიდათ დოლარში და პეტროდოლარი იყო შემდეგ რაც მათი ეკონომიკა გადაარჩინა ხო მაგრამ მე არანაირად არ მივესალმები ოქროს სტანდარტს მივესალმები ხოლმე იმ შემთხვევაში რომ სოფლიოში იყო ერთი ვალუტა რაც წარმოუდგენელი არის იმიტომ რომ ერთმანეთს დავჭამთ ხო ანუ შეუძლებელი არის პლუს ამას თუ ფული არ იბეჭდება თუ ფული არ შემოდის ეკონომიკაში სისულელი არის რა ვერ ვითარდებით და მორჩა. ეხლა მაგალითად რომ ვიყოთ, ანუ ლიმიტირებული არაფერი არ არის კარგი. იმიტომ რომ ჩვეულებრივი კომუნისტურობა არის რა. მაგალითად მე რომ ავიღოთ, შეიძლება მე ძალიან ზარმაცი ადამიანი ვარ რა. და შენ ხარ ძალიან ესეთი მიზანდასახული, აქტიური და გინდა რომ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ იმუშაო მე თუ დღეში ერთხელ კვირაში ერთხელ მივიდვარ რესტორანში, შენ გინდა რომ ყოველდღე რესტორანში ავდე და უფრო მეტი ფული გააკეთო, ხო? ანუ ადამიანებიც განსხვავდებით ერთმანეთისგან და ძალიან არ მივესალმები ხოლმე როცა ცდილობენ რომ ერთ ქვაბში მოხვაშონ ყველა და ყველა ერთ დონეზე ყველა იმაზე ყველა შეუძლებელი არის მე არ მივესალმები ну ეს რაც შეეხება ოქროს სტანდარტს ბევრი რომ ამობს რომ აი არ მივესალმებით და ოქროს სტანდარტი ის და ეს ანუ ჩამოგიყალიბეთ თუ რატო არ მივესალმები მე და რა შემთხვევაში მივესალმები. შეიძლება თუ რა მომავალში ისევ დავუბრუნოთ ოქროს სტანდარტს, შეიძლება, მაგრამ ანუ ალბათ სხვა იმით უნდა იყოს, სხვა სისტემით წარმოდგენილი, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ისტორიიდან რომ არ მუშაობს და მორჩა. მაგრამ რატომ იზრდება ახლა ოქროს ფასი და ვერცხლის ფასი მეგობრებო? ომი, ეკონომიკური კრიზისი, გაუგებრობა, ქაოსი როცა ესეთ რაღაცები ხდება, ყველა ინვესტორი, მათ შორის სახელმწიფოები, ბანკები, დიდი ინვესტორები გარბიან, რომ შეიძინონ hard asset-ები. Hard asset-ები არის ასეტები, რომელსაც შეგიძლია ხელით შეეხო. ეს არის მაგალითად უძრავი ქონება, ეს არის მაგალითად ოქრო, ვერცხლი, პლატინა და კიდევ სხვადასხვა ასეტები, რომელსაც შეგიძლია ხელით შეეხო, რომელიც არის რა თქმა უნდა ლიმიტირებული, რომელსაც ვერ ქმნის მთავრობა, რომელსაც ვერ ქმნის ბანკი, რომელსაც ვერ ქმნის ადამიანი და ასე შემდეგ, რომელსაც გაძლევს ბუნება, არის ლიმიტირებული და არის აღიარებული როგორც store of value. მაგ შემთხვევაში ყველა გარბის ხოლმე ოქროზე, ხომ და ვხედავთ ეხლაც რომ ოქრომ გააკეთა ძალიან დიდი ზრდები. აქ მინდა რომ ერთი რაღაცა დავაზუსტოთ კიდევ მეგობრებო და შენ რომ მიდიხარ და ყიდულობ ოქროს ნაკეთობას, ეს არ არის ინვესტიცია, ეს არის luxury. რატომ არ არის ინვესტიცია? იმიტომ რომ შენ იხდი ნახტ ოქროზე 30-40 ხშირ შემთხვევაში 50%-ით მეტს ვიდრე ოქროს ღირებულება, იმიტომ რომ შენ იხდი გადასახადს გაკეთებას შენ უხდი, ესე ვთქვათ, მჭედელს დამატებით გადასახადს, იმიტომ რომ მან გააკეთა, ესე ვთქვათ, ეს სამკოლის შექმნა, ხომ? და წარმოიდგინე რომ შენ უნდა დაელოდო ოქროს ფასის კიდე 50%-ით გაძვირებას, რომ შენ ისევ შენი თანხა დაგიბრუნდეს უკან, იმიტომ რომ როცა შენ აკეთობას ყიდულობ, დროთა განმავლობაში ეს იცვითება, ხომ? ამიტომ ვეღარც გაყიდი იმ ფასში, რა ფასშიც იყიდე და ანუ ეს არ არის ინვესტიცია, ეს არის უბრალოდ რომ გქონდეს. თუ შენ ეგეთ რაღაცებს აკეთებ, მაგ შემთხვევაში შენ ამას აკეთებ იმისთვის, რომ თაობებს გადასცე, როგორც ცოტენ რომ რძას ჩუქნიდნენ ან შვილს ან შვილიშვილს ან შვილთაშვილს და ასე შემდეგ და ესე ვთქვათ თაობებს გადასცე. მაგ მიზნით შეგიძლია რა თქმა უნდა იყიდო სამკაულები
მაგრამ ესე ვთქვათ, არ იქნება საინვესტიციო მიზნით, ხო, რაც შენ აკეთებ ინვესტიცია, შენ გინდა რომ იყიდო სუფთა მონეტა, ან სუფთა ზოდი, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან ძვირი არის, მაგრამ თუ ინვესტიციას აკეთებ, ინვესტიცია უნდა გააკეთო ზუსტად ეგრე. და ვინც ყიდულობს მონეტებს ან პატარა ზოდებს, მეგობრებო, გეტყვით რომ მინიმუმ 10 გრამიდან უნდა დაიწყოთ ყიდვა, იმიტომ რომ პრემია 10 გრამამდე არის თითქმის 20% ხანდახან უფრო მეტი. ანუ რაც ნიშნავს ეს, რომ შეგენიშნავს იმას, რომ შენ სუფთა ოქროს ფასზე 20%-ით მეც იხდი, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ, რაც უფრო პატარა მონეტას ან ლოდს ქმნიან, ჭირდებათ უფრო მეტი, ესე ვთქვათ, უფრო დიდი ხანი რომ ის დაამზადონ, ხო? მაგრამ 10 გრამიდან მე უკვე მცირდება პრემია და ჩამოდის 6%-ამდე. თუ 1 კილოანს ყიდულობ, ხშირ შემთხვევაში 1.9% პრემიას იხდი, ხო? ანუ რაც უფრო და უფრო მაღლა მიდიხარ, მით უფრო და უფრო ნაკლებ პრემიას იხდი, მაგრამ გირჩევთ რომ მინიმუმ 10 გრამიდან მაღლა იყიდოთ. ესეც დავაუწყოთ რომ სამკაულებში ინვესტიცია არ არის ინვესტიცია, იმიტომ რომ ეს კითხვა ძალიან ხშირად მოდიოდ. მაგრამ რატომ იზრდება ოქროს და ვერცხლის ფასი და გაიზრდება თუ არა ის კიდევ? იზრდება იმიტომ რომ არის გაუგებრობა მსოფლიოში. დოლარი უფასურდება, ევრო უფასურდება, საფრანგეთი, ევროპაში ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა და წამყვანი ეკონომიკა კრიზისის წინაშე დგას, შეიძლება მან იგივე ბედი განიცადოს, რაც განიცადა საბერძნეთმა, მაგრამ საფრანგეთმა თუ განიცადა ეგ ბედი, მაგ შემთხვევაში შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ ევრო ჩამოიშლება, ევროპა ჩამოიშლება, ეკონომიკურად გაუფასურდება და აქვე მინდა ერთ რაღაცა ვთქვა, რახან ევროპას და ამერიკას ვლაპარაკობ, რომ ეს გაუფასურდება, მოდი რუსეთუმეებს, გაგიხარდებათ რაღაცები, იმიტომ რომ რუსეთს ეკონომიკა საერთოდ არ გააჩნია. ის სულელური აზრი, რომ ბუნებრივი ის გააჩნია რუსეთს და მაგას ყიდის და ბლა ბლა ბლა, ეგეც აღარ აქვს. და მაგ მთლიან შემოსავალს ახმარს ომს. და ძალიან რუსეთი საერთოდ ეკონომიკურად არ არსებობს. მოდი უბრალოდ რომ გავიაზროთ რაღაცები რა. რუსული რამე დაკავს? შენი მანქანა რუსულია? არა. ტელეფონი რუსული გაქვს? არა. კომპიუტერი ტექნიკა რუსული გაქვს? არა. რუსულ ტასაცმელს იცმევ? არა. რუსულს ჭამ? რამე საქართველოში კი შეიძლება ძალიან ბევრი რუსულ რაღაცას ჭამდე, მაგრამ ევროპაში არანაირი რუსული საჭმელი არ არის. ტრანსპორტი რუსები არ მუშაობენ აქ, რუსები ეკონომიკა არ აქვს რუსებს, არაფერს ქმნის რუსეთი პირიქით, გართმევს და უმსაწარმოებს, ხო, ამიტომ როცა ვლაპარაკობ ევროპაზე და ამერიკაზე, რომ მათ იქ კრიზისი მოხდება, რუსეთუმეებს გაუხარდებათ, რომ რუსეთი და ის და ეს რუსეთი საერთოდ მიწასთან არის გასწორებული, თუ ამერიკაში და ევროპაში კრიზისი მოხდა, რუსეთი საერთოდ შეიძლება აღარც იარსებობს, ხო? მოკლედ, ევროპაში პრობლემები გვაქვს, ფინანსური, ეკონომიკური, ამერიკაში ფინანსური, ეკონომიკური კრიზისი გვაქვს, რატომ? იმიტომ რომ მათ აქვს ბიუჯეტში დეფიციტი. რას ნიშნავს ბიუჯეტში დეფიციტი? წესით არის ესეთი კანონი, რომ შენი დეფიციტი არ შეიძლება იყოს 2%-ზე მეტი და შენი სესხი არ შეიძლება აღემატებოდეს შენი შიდა პროდუქტის 60%-ს. რაც რა თქმა უნდა ვერც ერთი ქვეყანა ვერ ასრულებს ამ დაპირებას, რაც ნიშნავს ეგ ნიშნავს იმას, რომ მათ რომ დააფინანსონ თავიანთი ხარჯები, თავიანთი გადასახადები, ისინი არიან ვალდებულები, რომ აიღონ სესხი, ეს სესხს უნდა გადაიხადონ ისევ პროცენტში და ეს ბაბლი იზრდება და ერთხელაც რომ გასკდება, ყველაფერი ჩამოინგრება, ხო? საფრანგეთი რომ ავიღოთ მაგალითად, ახლა მათი სესხი, იმ სესხს რასაც იღებენ იმისთვის, რომ გადაიხადონ პენსიები, ხალხს გადაუხადონ პენსიები, როცა მაგალითად რომ ავიღოთ ჰოლანდიაში თუ სხვა რაღაცა არის. ჰოლანდიაში და ბელგიაში მაგალითად საპენსიო ფონდები აკეთებენ ინვესტიციებს. საფრანგეთში მაგალითად ეგეთი რაღაცა არ აქვს. საფრანგეთში მაგალითად ახალგაზრდა, რომელიც მუშაობს, უხდის მოხუც პენსიას და ეხლა არის წესით, მე მგონი სამი კაცი არის იმისთვის საჭირო, რომ ერთ ადამიანს გადაუხადონ პენსია. აქამდე 1.5-1.7 ადამიანი იყო საჭირო, რომ გადაიხადათ პენსია. მოკლედ არის საფრანგეთში ძალიან დიდი დეფიციტი, ძალიან დიდი კრიზისი, ისინი უკვე საუბრობენ, რომ დაიწყონ დაზოგვები რაღაცეებში. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს დაზოგვები იზრუნებს იმაზე, რომ ხალხში იყოს პროტესტი, იმიტომ რომ რაზე დაზოგავენ, ისინი სავარაუდოდ დაზოგავენ ჯანდაცვაზე, დაზოგავენ სხვადასხვა რაღაცებზე, რაც ადამიანებს ძალიან დაარტყავენ, შეიძლება გაზარდონ გადასახადები, რაც რა თქმა უნდა გამოიწვევს ძალიან დიდ პრობლემას. ამერიკაში უბრალოდ იგივე ხდება, რატომ არის ეს ტარიფები? ეს ტარიფები არის იმიტომ, რომ ჯერ თავიანთი ამერიკამ თავისი ბიუჯეტი შეავსოს, თავისი
დეფიციტი შეამციროს, პლუს ამას ესე ვთქვათ, გადმოიტანოს თავისი პროდუქცია ისევ ამერიკაში და იზრუნოს იმაზე, რომ ამერიკაზე გახდეს ისევ სხვადასხვა სახელმწიფოები დამოკიდებული. იმიტომ რომ მას აქვს ძალიან დიდი გადასახადი და ანუ ინფლაცია, შემდეგ რა თქმა უნდა ისინი აკონტროლებენ საპროცენტო განაკვეთს, ეხლა საპროცენტო განაკვეთს დაუწევენ, რაც ძალიან გაგვიხარდება ინვესტორებს, გაიზრდება ყველაფერი, მაგრამ უნდა გვახსოვდეს, რომ შემდეგ ეს ყველაფერი უფრო დიდ კრიზისს გამოიწვევს, უფრო დიდ ინფლაციას გამოიწვევს, უფრო დიდ პრობლემებს გამოიწვევს, ხო? და ზუსტად ეგ ხდება მეგობრებო, აი ეხლა დაუკლო ეხლა ფედერალურ რეზერვებმა საპროცენტო განაკვეთს, ყველას უხარია, ყველას უნდა რომ დაკლებოდა, მაგრამ აი ეგ არის ხოლმე რომ ყოველთვის ვამბობ რომ think what you wish for და რო ვერ ხვდებიან ეს კრიპტო ინვესტორები თუ რატო იზრდება ბიტკოინის ფასი, ხო, იმიტომ იზრდება რომ საპროცენტო განაკვეთს უკლებენ, მაგრამ რო უკლებენ, შემდეგ უფრო დიდი პრობლემები ხდება ხოლმე, ხო, აი რო ავიღოთ კორონას პერიოდში. კორონას პერიოდში დავინახეთ რომ ბიტკოინი არაფრის მაქნისი არ არის, იმიტომ რომ იყო თუ არა პანიკა, მის ფასი დავარდა ძალიან ძლიერად, ხო? თუ არ ვწდები 21 თუ 20000-დან 4000-მდე 3000 რაღაცა იყო დავარდა. წარმოიდგინე, რამხელა გაუფასურება იყო, ხო? მაგრამ შემდეგ საპროცენტო განაკვეთს რომ დაუკლეს, რა თქმა უნდა, მისი ფასი ძალიან საშინლად გაიზარდა, ხო? და ყველას უხაროდა და ყველა მე იმაზე ლაპარაკობდა, ბოლო წელში მთლიანი დოლარი რაც დაბეჭდილი იყო, აქამდე მაგის კიდე 40% ზუსტად აი პატარა მონაკვეთში დაბეჭდეს და ის მოხდება და იმას ვერ იაზრებენ რომ ეს რომ არ მომხდარიყო, თავიანთი ბიტკოინის ფასიც არ აიწევდა. ამიტომ მეგობრებო, უნდა ვიცოდეთ რომ როცა რაღაცა ხდება ამ ყველაფერს ექნება აუცილებლად კიდევ რაღაც მოვლენა, ხო? და იმიტომ იზრდება ახლა ოქროს და ვერცხლის ფასიც. ვერცხლს რა თქმა უნდა კიდევ სხვა დანიშნულებებიც აქვს, მაგრამ ოქროზე გავაკეთოთ ახლა ჩვენ კონცენტრაცია. ოქროს ფასი იზრდება იმიტომ რომ ვითომ და საპროცენტო განაკვეთი დავარდა, რაც წესით უნდა ნიშნავდეს იმას, რომ ინფლაცია შემცირდა, მაგრამ ჩვენ მოვისმინოთ, რომ ეს იყო უბრალოდ რისკ მენეჯმენტი, აუცილებლად კიდევ, აუცილებლად არა, სავარაუდოდ დიდი პროცენტულობით, კიდევ 0.5% შეიძლება შეამცირონ საპროცენტო განაკვეთი, რაც იზრუნებს იმაზე, რომ ეკონომიკაში უფრო მეტი ფული შემოვიდეს. ეს ბიუჯეტის ესე ვთქვათ დეფიციტი შეავსონ და ეს იზრუნებს კიდევ იმაზე რომ გაიზარდოს აქციების ფასი, ინდექსების ფასი, კრიპტოს ფასი და ასე შემდეგ. წესით როცა ამ ყველაფრის ფასი იზრდება, მაგ შემთხვევაში ოქრო და ვერცხლის ფასი უნდა გაუფასურდეს, ხო? მაგრამ ჩვენ ვხედავთ ხა საპირისპიროს, რომ ოქროს და ვერცხლის ფასიც თან იზრდება, ეგ ნიშნავს იმას, რომ ინვესტორები ხვდებიან, რომ ძალიან დიდი პრობლემები არის მსოფლიოში. ომები შეიძლება მესამე მსოფლიო ომი დაიწყოს ამერიკაში, ამერიკა ვენესუელასთან ომს იწყებს, უკრაინა რუსეთის ომი შეიძლება გაფართოვდეს და ევროპაში გადავიდეს, ისრაელ-პალესტინის ომი და ანუ ამ ყველაფერს ჯერ ამ ყველანაირ ნიუსზე ხდება პანიკა, გარბიან ოქროში ინვესტიციისთვის დიდი ინვესტორები და შემდეგ არის კიდევ ისეთი რაღაცა, რომ შენ თუ აკეთებ ობლიგაციებში ინვესტიციას, სახელმწიფოები ვეღარ გიხდენ, ახლა მაგალითად დიდი ასე ვთქვათ, საფრთხე არის, რომ ის ინვესტორი, ვინც ყიდულობს საფრანგეთში ობლიგაციებს, რომ საფრანგეთმა ვეღარ გადაუხადოს მათ ინტერესი, ვეღარ დაუბრუნოს თავიანთი ვალუტა და რას აკეთებენ ხოლმე ინვესტორები ყიდიან თავიანთ ობლიგაციებს ერთდროულად, რაც მოხდა მაგალითად 2008 წელს და დავინახეთ თუ რამხელა კოლაფსი და რამხელა ესე ვთქვათ კრიზისი იყო, რამდენმა ადამიანმა დაკარგა სამუშაო და ასე შემდეგ, რასაც დღეს დღეობით ნელა ვხედავთ ევროპაშიც და ამერიკაშიც, რაც იზრუნებს იმაზე, რომ ოქროს ფასი კიდევ და კიდევ უფრო მოიმატებს. ეხლა რომ შევიხოთ უცბად ვერცხლზე შეგვიძლია ზუსტად იგივე რაღაცები ვთქვათ, რაც ოქროზე, მაგრამ ერთადერთი ყველაზე დიდი რამ რაც მე რატომაც მე ვაკეთებ ვერცხლის ინვესტიციას, ეს არის ის, რომ ის გამოიყურება ინდუსტრიაში. ანუ მას აქვს ძალიან დიდი ინდუსტრიული დატვირთვა. ის ვერცხლი რაც ყოველწლიურად მოიპოვება, მისი 70%-ზე მეტი გამოიყენება ინდუსტრიაში. ჩიპებში, მზის პანელებში, მანქნებში, ელექტრონულ მანქნებში, ტელეფონი, ანუ ყველაფერში გამოიყენება ვერცხლი. ვერცხლის ესე ვთქვათ, რეზერვებიც უკვე ძალიან იცლება, მაგრამ ვერცხლზე ერთადერთი პრობლემა არის ის, რომ მის ფაზზე აკეთებენ манипуляციას. წესით ვერცხლის ფასი ახლა შეიძლება იყოს $400-500 ერთ აუნზზე, მაგრამ არის 40 და რაღაცა დოლარი, იმიტომ რომ მასზე ხდება ძალიან დიდი манипуляცია, იმიტომ რომ ის გამოიყენება ინდუსტრიაში. ოქროზეც манипуляციები ხდება, მაგრამ არა ისეთი, როგორც მაგალითად ვერცხლზე. ასევე
ყველაზე დიდი პრობლემა არის კიდევ ის, რომ ოქრო და ვერცხლის ყიდიან ETF-ებით, futures-ებით. რა ხდება ამ შემთხვევაში? შეიძლება ესეთი რაღაცა მოხდეს Bitcoin ETF-ებზეც, ხო? და რა ხდება? ახლა შენ გეუბნება კომპანია, რომ მე მაქვს ოქროს ETF-ი, მე მაქვს მაგალითად 1 ტონა ოქრო. და ვთქვათ, რომ ის 1 ტონა გაიყიდა ოქრო ETF-ებით, ანუ შენ ფურცელზე გიწერა, რომ იმ 1 ტონის რაღაცა 1 კილო გეკუთვნის, შენ 1 კილო ეკუთვნის იმას, 1 კილო ეკუთვნის ამას, 1 კილო ეკუთვნის იმას. მაგრამ ისინი მათ თუ აქვთ მაგალითად 1 ტონა რეზერვებში, ისინი ყიდიან ფურცელზე 1000 ტონას, 10000 ტონას და ამ შემთხვევაში თუ ყველა მოითხოვა თავისი ოქრო უკან, რაც ახლა შეიძლება მოხდეს, მაგ შემთხვევაში ვერ დაუბრუნებენ ოქროს უკან თავიანთ ინვესტორებს და ინვესტორები და ექსპერტები ამბობენ, რასაც მე არ ვითვალისწინებ, იმიტომ რომ არავინ არ იცის მომავალში რა მოხდება. ამბობენ იმას, რომ ოქროს ფასი შეიძლება გახდეს 1 აუნსზე $20,000. რაც ნიშნავს იმას, რომ დღევანდელ ფასში რო გადავაანგარიშოთ, გამოდის რომ ოქროს ფასი შეიძლება გახუთმაგდეს 1 აუნსზე. რაც შეეხება ვერცხლს, ვერცხლს ვხედავთ, რომ 15 წლის შემდეგ პირველად დააფიქსირა ვერცხლმა all-time high ჯერ არ დააფიქსირა. პირველი all-time high რო გქონდა, მაგის all-time high უკვე დააფიქსირა, მაგრამ ბოლო all-time high არ დაუფიქსირებია, უბრალოდ რომ გადავიდეთ ახლა ჩარტებზე და განახოთ, ახლა ვიმყოფებით ვერცხლზე. ეს იყო პირველი all-time high 1980 წელს, აქაც კრიზისი გქონდა. ეგ all-time high ახლა უკვე დააფიქსირა და გაარღვია, მაგრამ 2011 წლის all-time high ჯერ არ დაუფიქსირებია, მაგრამ ძალიან ახლოს არის და ჩემი აზრით უკვე მალე მოხდება. საინტერესო აქ არის კიდევ ის მეგობრებო, რომ 2008 წელს დაიწყო კრიზისი. გქონდა პუში, შემდეგ გქონდა კორექცია და შემდეგ გქონდა ძალიან დიდი ზრდა. ამ შემთხვევაში ახლა კრიზისი თუ დაიწყო, მაგ შემთხვევაში შეიძლება უცბად გქონდეს კიდევ ძალიან დიდი ზრდა. ძალიან დიდი ზრდა გქონდეს, თუ ისევ ამას დავეყნობით ამ ინფორმაციას, შეიძლება ძალიან დიდი ზრდა გქონდეს, მე კორექცია და მე უფრო ძალიან დიდი ზრდა. მოკლედ ოქრო ვთქვით, რატომ იზრდება ოქროს ფასი, ვერცხლზეც რა თქმა უნდა იგივე შეგვიძლია ვთქვათ, რაც ოქროზე, მაგრამ ვერცხლი გამოიყენება ინდუსტრიაში და ეს არის ყველაზე დიდი რამ, რაც მაძლევს იმაზე ფიქრის უფლებას, რომ ვერცხლის ფასი შეიძლება მინიმუმ გაათმაგდეს, იმიტომ რომ აქამდე ყოველთვის ოქრო და ვერცხლის რაციო იყო 1:8-ზე, ანუ 1 კილო ოქრო თუ ღირდა $1,000, მაგ შემთხვევაში 1 კილო ვერცხლი უნდა ღირებულიყო $100, ანუ 10 ჯერ ნაკლები, 1.10 უნდა ყოფილიყო განსხვავება და დღესდღეობით არის, უბრალოდ რომ გადავაანგარიშოთ, 1 აუნსი ოქრო ღირს, 3900 ავიღოთ, გავყოთ ვერცხლი არის $48. ეხლა არის რაციო 1:80. ანუ ოქრო არის 80 ჯერ უფრო ძვირი ვიდრე ვერცხლი და ეს რომ დაუბრუნდეს ისევ 1-10, ანუ პლუს მინუს უნდა გაათმაგდეს ვერცხლის ფასი, რამაც შეიძლება განაპირობოს ის რომ 1 აუნსი ვერცხლი გახდეს $500, რასაც მე პირადად არ ველოდები, ანუ არ ველოდები რომ ეს ერთ ჯერზე 500 გახდეს, მაგრამ ეს 150-200, ჩემი აზრით უპრობლემოდ შეუძლია გახდეს, თან თუ დაიწყო ეს რალი და თუ გახდა საინტერესო ყველასთვის და ესე ვთქვათ, როგორც Bitcoin-ზე გქონდა ეს რალი და ყველას რომ Bitcoin უნდა და შეიძლება უბრალოდ იგივე ვიხუროთ ვერცხლზეც. არის თუ არა ახლა დაგვიანებული ოქროსში და ვერცხლში ინვესტიცია? არა. გააჩნია როგორ უყურებ. ვერცხლს მე ვუყურებ ძალიან long term-ზე. ოქროზე ინვესტიცია რა თქმა უნდა ძალიან ხშირად ვთქვი, რომ მე არ ვაკეთებ ოქროში ინვესტიციას, იმიტომ რომ ოქროში ინვესტიციას გააკეთებ მხოლოდ მაგ შემთხვევაში, თუ შენ ძალიან დიდი კაპიტალი გაქვს, 10 მილიონი, 100 მილიონი და გინდა რომ 10-15% მაქსიმუმ გვერდზე გადადო და დაიცვა შენი თავი კრიზისებისგან, მაგ შემთხვევაში შეგიძლია გააკეთო ოქროში ინვესტიცია, ან თუ უბრალოდ ყიდულობ სამკაულებს და სილამაზის ან გინდა რომ მომავალ თაობას გადასცე, მაგ შემთხვევაში შეგიძლია რა თქმა უნდა იყიდო ოქრო, მაგრამ ის როგორც ინვესტიცია და გავაკეთო ოქროზე მოგება, მაგას მე ეგრე არ ვუყურებ. ოქრო არის უფრო store of value და თავი დაიცვა ინფლაციისგან, თავი დაიცვა კრიზისგან და ასე შემდეგ. მაგრამ ვერცხლს ვუყურებ მე როგორც პოტენციალს.
ვერცხლის გამოყენება უფრო ინტენსიური გახდება თუ მოხდა გადათვლა ვერცხლის ETF-ების გადამუშავება, ესე ვთქვათ, გადახედვა და გამოვიდა ის გამოაშკარავეს, რომ სინამდვილეში უფრო მეტი ETF-ებია გაყიდული ვიდრე მათ აქვს ნამდვილად რეზერვებში, მაგ შემთხვევაში უფრო დიდი პანიკა მოხდება, ყველა მოითხოვს თავის ვერცხლს უკან და რა თქმა უნდა ვერცხლი და ოქროს ფასი საშინლად გაიზრდება, ხო? ეგ ერთი და კიდევ ერთხელ ინდუსტრიაში, ინდუსტრია ვერაფერს ვერ გააკეთებს ვერცხლის გარეშე. იმიტომ რომ ვერცხლი ვერცხლს აქვს პირველ რიგში კიდევ ანტიბაქტერიული თვისებები, ის გამოიყენება მედიკამენტებშიც. მაგრამ ის არის არათუ ერთ-ერთი, არამედ ერთადერთი საუკეთესო ელექტროგამტარი. ამიტომ ისინი გამოიყენება ელექტრომანქანებში, ელექტრონიკაში, კომპიუტერებში, ლეპტოპებში, ტელეფონში, მოკლედ ყველაფერში, რობოტებშიც. და მისი რესიკლირება და უკან მოგება არის ძალიან ძვირი და 100%-ით არ შეგიძლია მისი უკან მოპოვება. უფრო ძვირი არის უკან მოპოვება, ვიდრე ახლის ყიდვა, ხო? ამიტომ რატომ მოიპოვებ უკან და რატომ დახარჯავ მასზე რესურსს, ხო? ამიტომ იმის რომ შენ მისი უკან მოპოვება გახდეს უფრო საინტერესო, მაგ შემთხვევაში ფასმა უნდა მოიმატოს ძალიან, ხო? ამიტომ ვერცხლში ინვესტიცია ჩემთვის არის ძალიან long term-ზე. ხედავთ რომ ამ ბოლო თვეებში, ამ ბოლო წელიწადში მან ძალიან დიდი ზრდა გააკეთა, შეიძლება მომავალ წელს უცბად ნახოთ რომ ვერცხლის ფასი გახდეს 100, 120, 130 დოლარი, ძალიან დიდი მოგება იქნება გაკეთებული, რა თქმა უნდა მოგებას დავფიქსებ ძალიან პატარა ნაწილს. მაგრამ ვერცხლში ინვესტიციას მე ვუყურე, ასე ვთქვათ, long term ინვესტიციას. ამიტომ ვერცხლში ჩემი აზრით არა გაქვს დაგვიანებული ინვესტიცია, გააჩნია როგორ უყურებ, არც ოქროსში არ გაქვს დაგვიანებული ინვესტიცია. მე ყოველთვის ამბობ რომ all time high-ზე არასდროს არაფერს არ ყიდულობ და არასდროს არ აკეთებ ინვესტიციას და ელოდები კორექციას. ძალიან გამიკვირდება რომ ოქროზე და ვერცხლზე მოხდეს კორექცია, თუ მსოფლიო არ დაწყნარდა, მაგრამ მსოფლიო რომ დაწყნარდეს, მაინც ეკონომიკური პრობლემები გვაქვს, სადაც უნდა მოხდეს რისეტი, სადაც ყველაფერი ახლა უნდა დაიწყოს ახალი ფურცლით. ამიტომ მე მგონია რომ ოქრო და ვერცხლის ფასი მაინც გააგრძელებენ ზრდას და ესე ვთქვათ დიდი კორექცია მაინც არ გვექნება. რა თქმა უნდა ერთჯერზე არ უნდა იყიდოთ ყველაფერი. გადახედეთ მაგალითად ვედეცია საფულეს YouTube-ზე, ჩემი YouTube არხზე გადადით პლეილისტებში, ნახეთ ვედეცია საფულე, ნახეთ როგორ ვაკეთებ ინვესტიციას ვერცხლში. ოქროში კიდევ ერთხელ არ ვაკეთებ ინვესტიციას, რომ მქონდეს 100 მილიონი გავაკეთებდი აუცილებლად, მაგრამ ეს იქნებოდა უფრო ჩემი თავის დაცვა, გაუფასურებისგან თუ მოხდა კრიზისი, მაგ შემთხვევაში ოქრო მექნებოდა და ოქროთი შევეცდებოდი, რომ მოგებას დავაფიქსირებდი აუცილებლად, მოგება მექნებოდა გაკეთებული უკვე, იმიტომ რომ მისი ფასი გაზრდილი იქნებოდა და შევეცდებოდი, რომ მე ეს ოქრო გადამეცვალა სხვა რაღაცაში და დამეწყო ან ბიზნესი ან სხვა რაღაცებში გამეკეთებინა ინვესტიცია, მოკლედ მექნებოდა ეს ვთქვათ ბუფერი გვერდზე გადანახული ასეთი. ფულს ვერ გადანახავ გვერდზე, იმიტომ რომ კრიზისი თუ მოხდა, ის ფული აუცილებლად გაუფასურდება. მოკლედ მეგობრებო, მე არ ველოდები რომ ოქრო და ვერცხლის ფასი გაუფასურდეს, მიუხედავად იმისა, რომ საპროცენტო განაკვეთს შეამცირებენ, რის შემთხვევაში, ხშირ შემთხვევაში ოქროს ფასი ვარდება ხოლმე, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს იმას, თუ საპროცენტო განაკვეთს უკლებენ, ეგ ნიშნავს იმას, რომ ეკონომიკა კარგად მიდის და ინფლაცია შემცირდა და არავის არ ჭირდება მაგ შემთხვევაში ოქრო და ეხლაც მოხდება საპროცენტო განაკვეთის დაკლება, მაგრამ ყველამ ძალიან კარგად თუ რატომ ხდება ეს ხდება იმიტომ რომ ხარჯები, ვალები გადაიხადოს ამერიკამ სახელმწიფოებმა და ეს ყველაფერი იზრუნებს კიდევ უფრო იმაზე, რომ უფრო დიდი ინფლაცია გვექნება შემდეგ. ახლა რომ დავუკონ საპროცენტო განაკვეთს, შემდეგ 6 თვეში უფრო დიდი პრობლემები გვექნება, უფრო დიდი ინფლაცია გვექნება, უფრო გაძვირდება ჩვენი პროდუქტები და ასე შემდეგ. ამიტომ ეს არის ჩემი ხედვა, მეგობრებო, ოქროზე და ვერცხლზე. იმედი მაქვს, რომ ძალიან ბევრი რამე ისწავლეთ ამ ვიდეოში. მეთანხმებით თუ არა ამ საკითხში, როგორც უყურებ ვერცხლს, ოქროს ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ საქართველოში სიტუაცია ოქროს ბირჟა, ოქროს ყიდვა მაინც და მაინც ძალიან განვითარებული არის, სიმართლე რომ გითხრათ, რო შევადაროთ ევროპას, რა თქმა უნდა. ახლა ანტვერპენი არის ცნობილი როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ოქროს ბირჟა და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც საქართველოში გვაქვს ბირჟები, რომ მიდიხარ და ოქროს ამკოველებს ყიდულობ და ეგეთი მოცულობა არ აქვს როგორც საქართველოში არის, აქ ეგრე უბრალოდ ვერ შეხვალ ბირჟაზე და ვერ იყიდი, უფრო სხვანაირ ბუტიკებისავით არის, ეგეთი რაღაცები არის რა. თან ვიცი რომ საქართველოში ძალიან ბევრი ყიდულობს ოქროს, ძალიან ბევრი ყიდულობს ვერცხლს, ძალიან ბევრი
ანუ უფრო შესანახად და სარძლოსთვის, ქორწილისთვის, შვილისთვის, შვილთაშვილისთვის ეგეთ რაღაცების უწყებდნენ, ანუ ძალიან მაინტერესებს ფიქრობდით თუ არა ისეთ რაღაცებზე, რაზეც მე ვფიქრობ, იცოდით თუ არა ის ფაქტები, რაც მე მოგიყევით ისტორიიდან, ოქროს სტანდარტზე და ამ შემდეგ და საერთოდ როგორ უყურებთ ამ ასეთებში ინვესტიციას. ძალიან მაინტერესებს, დაწერეთ კომენტარებში, აუცილებლად გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და თუ არ გინდათ რომ ეს საინტერესო ვიდეოები გამოგრჩეთ, აუცილებლად გააქტიურეთ. ეს არის ღილაკი.